სალამისო ყველას, ვიწყებ ახალ თამაშს, Poppy Playtime-ს. ეს თამაში არ არის ჩემ სტილში, იმიტომ რომ არის ოდნავ საშიში, ხო, სულ ოდნავ და საშიში თამაშები ჩემთან ახლოს არ არის. ვიცი საკმაოდ ძველი თამაშია, მაგრამ მე ეხლა გამახსენდა, ამიტომაც ეხლა გადავიღებ. ვაუ, რა საყვარელი თაჯინაა. თვალები არ გაქვს მეგობარო და არც ფეხები. არც ისე საყვარელი ყოფილხარ. ხო, მე ეხლა გამახსენდა ეს თამაში, ამიტომაც ეხლა გადავიღებ. გამოვიდა როგორც ვიცი ოთხი ნაწილი და პირველი დავიწყებ, უკუღმა არ მივყვები. ერთი შემიძია კარი გავაღო. რამე უფასო სათამაშოს არ მომცემენ? ხო, ქარხანაში ხდება როგორც მივხვდი მოქმედება. სადაც სათამაშოების ქარხანაა. ხო, დაახლოებით ეს თამაშები არ მიყვარს ძალიან და არც უყურებ და არც ვთამაშობ. იმიტომ არ მიყვარს, რომ მეშინია არ მიყვარს. Welcome to center. My English, გამარჯობა, გაგიმარჯოს. აი ეს სიტყვა მაინც ვიცი, კაია, მაგრამ არ ვიცოდი თუ ესე იწერებოდა. კაი, საით მივდივარ ეხლა? თუ შემიწვავს საკუთარ თავს შევჭამ. ბალახი იგულისხმე? რა მაგარია. ესე რაღაცეები ჩვენთანაც იყო მეტროში, მაგრამ აღარ არის. ძალიან არ მევასებოდა. მოკლედ რა უნდა ვქნა? ხელები უნდა ვაფათვრო სადღაცას? კაი. ამას ვერ გავაფუჭებ? გაფუჭება მინდა. კაი, მოკლედ, ფერები წითელი, ყვითელი, შკად ესე არ მუშაობს, კაი. და სად არის ეგ ფერები? ესენი? ცისფერი. არ მომწონს ეს ფერი. ყვითელი, წითელი და რა ფერი? ყვითელი, ცისფერი, წითელი, მერე? არა, ეგრე არ მიგულისხმია. მოიცადე. ხელახლა. მოკლედ, როგორ არის? ცისფერი, ყვითელი, წითელი, ეს ვარდისფერია, ამიტომაც ეს. გაიღო? არა, არ გაიღო. მაშინ, ყვითელი, ცისფერი, წითელი და ეს. გაიღო, არ გაიღო. რატო? მაშინ, თეთრი, წითელი, ყვითელი, ცისფერი. გამანებე თავი. მოკლედ, საჩუქრების ოთახი. მიყვარს საჩუქრები, ამიტომაც შევალ. იცი როგორი ფილმია? აი, ფილმი კი არა, ხმა არის. აი, რა არის? გასაგებია რა ხმაც ყოფილა. მე კიდე მეგონაო ვიღაცა ხეს ჭრიდა. წითელი, ყვითელი, ვარდისფერი, მწვანე, გასაგებია. უბრალოდ სკლეროზი მაქვს და წითელი, ყვითელი, ვარდისფერი, მწვანე ხო. მთავარი ეხა ეს არ დამოვიწყდეს. მოკლედ, წითელი, ყვითელი, ვარდისფერი, მწვანე. გასაგებია. და გვაქვს რა. ეხა მანქანა უნდა მოვათრიო თუ რა უნდა ვქნა რა არის ეს, არ მინდა. მონა კი არა ვარ. ჩემი პერსონაჟი შავია? შეიძლება და მაგიტომაც. აშკარად სუდად აწყობდნენ ამ ქარხანაში თოჯინებს, იმიტომ რომ რაც კი ვნახე ყველაფრის ნაწილი აკლია. არა უშავს, მეც ეგეთი თოჯინები მქონდა. Playtime co ეს მოაკლია. მართლა ამათ რაღაც ყველაფერი akლიათ. აჰა, მშვენიერი. ხელები ყოფილა. ორი არ მყოფნის? პლუს ორია კიდე. კაია, რაღაცებს ეჭიდება. მოათრევს. ეს რა არის? მანქანის გასაკეთებლად ისე მჭირდება? კაი, არ მინდა, იყოს, აღარ მინდა. ცუდი რაღაცაა ძალიან. კაი, ხო, ჯანდაბას მომეცი. ერანაირი შტეფცელებია რა არის. ნუ ვიცით რომ ეს საქართველოში არ ხდება მოქმედებები, იმიტომ რომ ესეთი შტეფცელები არ გვაქვს. კაი, მომე. მომე, არ მაძლევენ, ე? მომე, აი მომცა. აჰა. ეხა თავი მჭირდება. თუ იქ. ამის თრევა შემილია? წამოდი მეგობარო, მახინჯი ხარ, მაგრამ არა უშავს, რას ვიზავთ? ყველა ლამაზი ვერ იქნება ჩემსავით. მოიცა, როგორ უნდა წამოვათრიო? ეს კი კაი, მაგრამ უნდა დავაჭირო მეორეჯერ? კაი, გასაგებია. შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი იქნები. ეს რა არის? რაღაცებს აშკარად გვიან პოურობ. აუ, ერთი ამისიც რა. წავედი. აგე ხელი. გამიშვით? რა მახინჯი არსებაა. მე როგორ ძალიან დამპალი ადამიანი. აბა რა. დაკა ხელი. ძმაკაცობის ხელი დაარტყი. რა მაგარი მახინჯი ხარ. შენ რატო ვერ გათრევ? ეს რა არის? ვა კაია. მომწონს. იმედია კოპირაითი არ არის. წავიდა, ვიცეკოთ. ვიცეკოთ. მალე მორჩა. არ არის ჩემი ბრალი, ძალით არ მინდოდა. შენ რაღაცებს ჩალიჩობ მანდ, დამპალო, მახინჯო. შენ ცისფერო შენ. მორჩა შენ ცხოვრებას აზრი აღარ აქვს. აუ, კარება შემაშინა. აუ, ძალიან რთულები არა რა. რატო დამიკეტეთ კარი თუ? კაი, კარი ხო. რატო დამიკეტეთ? დამპლები. დამპლები ესენი. ახლა აქ დენი უნდა მოიცა, შეაერთე. ამ საცდელ სათამაშოებს რა ჭირთ? რა არის ეს? ხელი უნდა მოკიდო აწერია. მე სხვანაირად უნდა მოგეკიდა და დენი არ მირტყავს, ბრაკი დენია. კაია. ესე მეორეც იყო აქ. გავანათე. აბა რა. ის აგლი გაქრა, თუ ჰაგი ქვია კაც. გაქრა და ამ თამაშში კი ვერ დავამუღამი, როდის ვიკუზები და როდის დავრბივარ. შრიფტი ჩაგვზვა თუ გაქცევა რა არის ეს? არა უშავს ეხლა სხვას ჩავარტყობ სახეში ხელს. კაი, მომწინდა. დამიბრუნე ჩემი მახინჯი არსება. გაეთრიე, აღარ მინდა, იქ მივდივარ მე. გაღეთ კარები. გაღეთ კარები. ოი, მე არა, კაკა ძალიან ბნელა. რატო? აი რატო? და შემიძლია გავყვე? არ მინდა რა. ვაი, მართლა უნდა გავყვე? შენ დედა ტირი შენ გამანებე თავი. ბახ. ეს აშკარად სხვა რაღაცა. კაი. საყვარელი რამ მაინც იყოს უყურადღება გადამატაინოს რა არის? აშკარად ვიდეოებს უნდა ვუყურებდე, მაგრამ არ მინდა. ეს რა არის? ანათებს და მინდა. კაი. რაღაცები უნდა ვიპოვო აშკარად. არ მიყვარს ეგეთი რაღაცები რომ უნდა ეძებო. ფანარი. არა, ფანარი არა, ფეხი ყოფილა. ფეხი ყოფილა, ცუდი იყო, არ მომეწონა. აქ რაღაცაა. კაი, მაგას მე ვიპოვი. სად არიან დანარჩენი ნაგავი? რაღაც ჯანდაბები და რაღაცა ოხრობები არიან. ვეც ამის გამოღება შემიძლია? თუ ორი ხელი მჭირდება? არა. წავიდა, გავწიოთ, გავწიოთ. იმე რა ნელა იწევა, გამანებე თავი. აუ, ისევ გამოვდივარ. კაი. გაწიე ბოლომდე, ნერვები მეშლება რო არ არის ბოლომდე გაწეული. გამოწიე. ჯანდაბამდე გზა გქონია. ჯანდაბამდე გზა გქონია. სად არის დანარჩენი ორი? Poppy Playtime-ი აწერია იმას. სად უნდა მიპოვო ეხლა? მინიშნებები. ეი, ქვემოთ ჩახტობა შემიძლია. არა, არ შემიძლია. არ შემიძლია პირდაპირ მიპოვე. პირდაპირ ის ჯოჯოხეთში შემოხვდი, არ შეიძლება? არა? კაი ხო. ორი ვიპოვე და მესამე რა ფერია? ეგ ეს დამავიწყდა. მეგონი მწვანეა, ხო? ოთხი ფერი იყო. სად არის მესამე? ნუ იმალები, არ მიყვარს დამალობანა. ბავშვობაშიც არ მევასებოდა დამალობანას თამაში. ნერვები მეშლებოდა ყოველთვის. ეგ ვერავის ვარსებს ვერ პოულობდი. კაი რა. აქ ორი ხელი გინდაო. შენი ჯანდაბა. ეს თამაში ძალიან ცუდია იმ ხარხისადმი, რომელსაც ხელები არ აქვს. მეღადავები, ჩეხეთ სად დევს? აუ, კაი რა. კაი, ჯანდაბას. საიდან მომცოდნოდა რომ ეგ მანდიდებოდა? შემთხვევით ზევით ავიხედე და იდო უბრალოდ. კაი, ჩადე. რა ხდება ეხლა? ეს დიდი დებილობა მიდის იქით. შენ ხელი დევს? ხო, ხელი დევს. რო დავაკვირდი ხელია, ხო? კაი. მომეცი. მომიტანე, ხო? კაი ბიჭი, კაი ბიჭი, მოიტა, მოიტა. რატო გაჩერდი? ცუდი ბიჭი. დამპალი ბიჭი. თუ ბიჭი არა ხარ. ეხა მე როგორ გამოვიღო ეს? მომე. უი, უგაცრად. დიდი ბოდიში. შევავსოთ. აშკარად აწერია ხალხი შიგნით არ შეიძლებაო. აწერია რა? პახატია. ეს ჩარაქტერი აშკარად ქართველია, იმიტომ არ ემორჩილება წესებს. აშკარად. რა არის ეს? საით უნდა წავიდე? აშკარად წრეებს ურტყავ. აუ ნო. აუ არა. ახ, კაი. და რა უნდა ვქნა ეხლა? აუ, აშკარად არასწორად ვქენი, ხო? ხო, რაღაც სხვა უნდა ვქნა. მოკლედ, ესე უნდა ავიდე. აუ, იქითკენ უნდა ჩავიდე კიდევაც. აა, ჩამოვარდი ფუშერი, ვაკ. აქეთ ვერ წავალ. აა, ესე უნდა ავიდე. არა, არა, ესე არა. სად იყო ასასვლელი კაცო აქეთ? ახ, შენი ჯანდაბა. ანუ ამასაც უნდა გავარტყა და იმასაც? ცუდია ეგ. აშკარად მაგრად არასწორად ვაკეთებ. მოიცა? აუ, დებილი ვარ იმენა. მართლა დებილი ვარ. ეგრე. აჰა, ჩავრთე დენი. მაგრაბნელა და სადაც მივყავარ. არ შემწვარა. აუ, კი, მე შემეშინდა, მეთქი გაქრაშა თქო. სად მივდივარ? არ შემბრაწოთ რა, ლავაში არ ჩავარდე. ცუდიდია, fuck. ხო გეუნებით ლავაში მან ჩამოგ გამანებეთ, ვერ ვინძრევი. ხო. ნაგავს მაყრიან, არ მინდა. არა ვარ ნაგავი. უი. კაი. დენი გჭირდება? დენი სად შემიხები და მოვიტანო. კაი რა. ზევით რა ხდება? ნიგა. ზანგი ბავშვი. არ გვინდა, მოდი რა. უკვე გადავიდა ძმაო, მოდი და მონათფრობელობა. ისე მაგარი იქნებოდა, წარმოიდგინეთ. საკუთარი მონები რო გყავს. რა ძალიან მაგარი იქნებოდა. ცხოვრებაში აღარ მომიწევდა მუშაობა. აუ, ეხა რა უნდა ვქნა? გამოდი. აქეთ. არა, ესე არა. ესე მით უმეტეს არა. აი ამაში გჭირდათ მონები რა, მე არაფრის გაკეთება არ მომიწევდა, ისინი გააკეთებდნენ. ოღონდ ხელებს არ მივცემდი. ისე დაეკავშირებინათ. რა იცი მე იქნებ თავში გესროლონ. ხო ნახეთ რა მოვიდა იმ საცოდავს, თავში რო ესროლეს. ესე არა. რატო? იმიტომ რომ ზედმეტი ის დავხარჯე. კაი რა, ვერ ვარტყავ. აი ეგრე. ძალიან კაი. ესე. ესე. კიდე არ ჩავვარდე. ვერ ვწვდები. ვერ ვწვდები. გასაგებია. ანუ აი ესეც უნდა გამოვწიო დამატებით. მოიცა მაგდენ რაღაცას, ახ, კაი. აქეთკენ, აქედან შემიძლია გადავიდე. ეგრე. გადმოვიდეთ აქეთ. რთული პაზლები არ მიყვარს. აი ესე. სადღაცას დავხარჯე ზედმეტი. სად, მაგრამ? კაი, პირიქით რო გავაკეთო, აუ ეს ძალიან ტანჯველი იქნება ეხლა. აუ, აი ეგ. ეს მაგრა ზედმეტს მახარჯვინებს. კონკრეტ ჯერ ეს უნდა გამოვწიო მაშინ. რო აქედან უაზროდ არ დავხარჯო. ამას ეხლა აქედან იქით ვერ გავწევ? ვერა. მოდი ჯერ ესე ვცადოთ. აი რაღაცნაირად იქით კი რო გავწიო ეს. მოიცადე, აი რა ვქნა? აი აქედან უნდა დავაჭირო რაღაცნაირად და მერე ის უნდა გავწიო. მივხვდი როგორ. არ მჭირდება რომ ცოტა ხანი ის მოვაბა, ჯერ გამოვწიოთ. აი ეგრე. ეხა მოვაბათ. იმას წერს შემოვარტყი შემთხვევით, ეგრე არ არის საჭირო. ძლივს ჩემმა ინტელექტმა გაქაჩა. და რაღაც გავაფუჭე. კაი, აქაც ჩამოვედით. იდეალური. ჩემ ჩანახატს გრავიტაციის არ ჯერა. არც მე არ უარყოფდი და აბა რისი დროა გამოიცანით. რა თქმა უნდა, ოთახში არის ერთი დიდი წითელი ღილაკი და მე მაგას დავაჭერ. ეი, არ მუშაობს. ამუშავდა. რა მახინჯე არსებები ხართ, რა არის ეგ? ესე, ყველაფერი უნდა ჩამოვწიოთ, რა თქმა უნდა. აბა სხვანაირად როგორ? მახინჯის სათამაშოები. აქ მე მგონი არაფერი არ იყო ცოტა ხნის წინ. წავედით, ჩემგან სათამაშო უნდა გააკეთო. რა მახინჯი არსებები არიან მართლა. მე ვერ ვეტევი, მაგარია. მაგარია ძალიან. კაი, აბა რა უნდა ვქნათ? ბრავო. ის დიდი მახინჯი არსება აქ უნდა ჩავტენო? არა მგონია ხო? ეს დებილობა საეჭვოდ მიყურებს. ნუ მიყურებ. რა მახინჯი არსება ხარ, რა არის? ხო, მეც მახინჯი ვარ, მაგრამ არა უშავს. შენ უფრო მახინჯი ხარ. სათამაშო. მე ცუდი არ არის, მაგრამ უეჭველი ჩინურია. ხო, ჩინურ სათამაშოს აგავს. მეცი, მართლა აიღო. მოიცადე, აქ უნდა შევიდე, ხო? ხალხი არ შევიდესო და რა თქმა უნდა, ჩვენ ხო ქართველები ვართ, სადაც აწერია რომ არ უნდა გააკეთო, რაღაც არ უნდა გააკეთო, ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ეს რა არის? არ ვიცი. აქ ხო არ უნდა ჩავდო? რა ჯანდაბაა? და რატო აღებს რაღაც დებილობა კარებს? ნუ ასეა თუ ისეა. აბა, წავედით. ო, შენი დიდა მატირე. რა არის? რა მახინჯი არსება ხარ? ჩახუტება გინდა? კიდე რა გინდა? რა უნდა გიყო? აბა მოდი, აბა მოდი. მოიცა, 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 მოიცა. კიბეები როდის დაიკეტა? კაი, ცდა ორი მახინჯ არსებასთან გაქცევის. მოდი. მოდი, აბა რა შეგიძლია. სახეს ჩამოგიღებ ამ ხელით. ისაც მახინჯის სახე გაქვს. კბილებზე დახმარება გჭირდება. აი, ეს გაიხსნა. აბა, ბაი ბაი. ბაი ბაი. ოპა. აქ ვეღარ შემოვა ის მახინჯი არსება. მოიცა, მოიცა, იქიდან მოდის. მოიცა, ყველა მხრიდან როგორ მოდის? შენი დედამატირე, წადი, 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 წადი. კაი იყო. აქეთ უეჭველი. აბა რა. სად აბა ეხა? ოპ, ნახტომი. აა, შენი დედამატირე. სად უნდა წასულიყავი? არ არის თამაში კარგი. ცუდად მოქმედებს გულზე. რა მახინჯი არსების როგორ გეშინია? შემოარტყი რა, იმხერა ხელი გაქვს. თვალებში გაგვითეთრდა, ძალიან მაგარია. მოდი. მოდი. რატო უნდა მივიდე სიახლოვეში? ხო ვიცი რომ ეს გამოვა. კაი, და ნომერი 2. რა თქმა უნდა, სინათლისკენ მივდივართ. კოღოებზე მეტი არაფრით არ ვართ, რა თქმა უნდა. არ ვიცი რა შუაშია, მაგრამ მაინც. მანდ და როგორ გამოდიხარ? ძალიან ვინტერესდები. აქეთკენ, მახსოვს. ესე, კაია. თან უკან მომდევს, ხო? ცუდი არის, რა სასიამოვნოა თან ძალიან. ესე უნდა ჩავხტეთ და საით? აქეთ. აქეთ წინ? აშკარად. ო, რა სასიამოვნოა გვირაბებში სიარული. აი აქეთ. ხო? კაია. არ გავიჭედოთ. არა, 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 არა. არა, იქითკენ არ უნდა წახვიდეთ, საიდანაც ის მოდის. მაგაში დარწმუნებული ვარ. თან დაიღალა ეს დებილობა. გაიქეცი. რა დროს დაღლა? ხო არ გაგიჟდი. ეხა რა? ზევით ყუთი. მოკიდე მეორე ხელიც. აბა, პაკა-პაკა ვეღარ გადმოხვალ. კაი, მე ჩამიყვა. ღირსი ხარ. ღირსი, ესე ის სისხლია იქ? ბოლოს ჩემი სათამაშოები რო შევამოწმე, სისხლი არ მოძდიოდათ. რით თამაშობთ ხალხო? საეჭვოა, ოდნავ. ოდნავ. მაგრამ იცი რა, რაც დაიმსახურე, ის მიიღე. და რაღაც დებილობაში უნდა შევიდე, ხო? ეს სისხლით არის დახატული თუ რა არის? ნუ არ გამოვრიცხავ თამაშისგან. მოკლედ დებილობა ვიდეოების ყურება, მაგრამ მეზარება. მართლა მაგრამ მეზარება, მაგრამ მოდი ვნახოთ. ჩავდოთ დისკი. What the fuck? არ მინდა ეს, გადი. არ გვინდა რა. რაღაცა რკინის ხელი არ გვინდა. კლიშეა, ყველა თამაში სათამაშოები უნდა იყოს ჩამოკიდებული, აბა რა, გააღე კარი. ძალიან ბანძი ოთახია და გონი აქეთ დარჩენა ჯობია. ანუ კაი კი, მაგრამ ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ბანძი ოთახი რატო არის პირდაპირ მიბმული? და რაღაც 300 წლის წინანდელი ნათურებით, აბა რა. ია, საერთოდ არ არის ეს ოთახი კლიშე. ვერაფერს ვერ ვაკეთებ, წინ უნდა წავიდე. ია, თავისუფლება. რა რომანტიკული ნათურებია, რა არის? ყველა ვიცით რაც უნდა ვქნათ. სახეში ხელი უნდა შემოვარტყა, ხელი შემოგარტყავ სახეში. აი, არ უნდა შემომერტყა ხელი. სახეში ხელი არ უნდა შემომერტყა, როგორც ჩანს. აჰა. და დამთავრდა თამაში. ია, მაგარი დასასრული იყო, ყოველთვის ვოცნებობდი ესე დასასრულზე.. წლის დასასრული. ბევრი იფიქრეს აშკარად ამაზე. და როგორი ეპიკური თამაშის დასასრულიც იყო, ისეთივე ეპიკური თამაშის დასასრული იქნება ჩემიც რა. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, დააკომენტეთ და გამოიწერეთ არხი. თუ გინდათ რომ გავაგრძელო ეს თამაში, რომელიც გასაგებია რომ 300 წლის წინ გამოვიდა და უკვე საკმაოდ გვიანია გადასაღებად, მაგრამ არა უჭირს. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს. მოკლედ დაწერეთ გინდათ თუ არა გაგრძელდეს ეს თამაში. ოთხი ნაწილი აქვს სულ და იმ ოთხ ნაწილსაც გადავიღებ და მერე გულის შეტევით მოხვდები საუბრ. პირდაპირ რეისით, უეჭველი. ნუ კაი, მოკლედ ზედმეტი საუბრის გარეშე აქ დავამთავრებ ვიდეოს და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა კარგად.